ნიშნავს სიმღერებს. ნამდვილად ისიც ძალიან მელოდიური და ლამაზი სიმღერები აქვს და ეს სიმღერები აი უცებ ისწავლება ძალიან სწრაფად. ეს დიდი მიღწევა ჩვენი ისაცი, რომ ისე ასე ვთქვათ, ესე იგი ძალიან მოხერხებულად ქმნის ამ მელოდიებს. ისაზე როგორც ყველა მისაუბრა, ბევრი შეიძლება ელაპარაკოს ადამიანებმა, ვისთანაც, ვისაც შეხება კომი ამ ადამიანთან. ულამაზესი ქალი პირველში, რაც ქალს ყოველთვის უნდა ამკობდეს და უხდებოდეს. მეორე რიგში ბრწყინვალე კომპოზიტორი. ადამიანი, რომელიც ადვილად შედის ადამიანთან კონტაქტში. და ძალიან უტია ხანდახან. უთუმეტეს შეგდრა. მიყვარს რომ როცა ეგუტება, იმიტომ რომ უფრო გემრიელად უკრავს და უფრო აი კარგი ასატანი ქალი ხდება ხოლმე. ეგ შეიძლება ყოფილა რომ რაღაც ადგილი ის როგორ მოგწონდა, ეს ადგილი როგორ მოგწონდა. ერთი არ ეს არაფერი და მაშინ ცემლე. სადა გამზადებული ხოლმე ჩამო ეს ცემლე. ძალიან ისეთ ხასიათი აქვს როგორც კომპოზიტორს, რომ აი სიმღერას მოგარგებს რა. იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ცოტა რაღაც პრეტენზიული პიროვნებები ვართ, აი მე, ზლიაც, თინაც და ვისაც ისა სიმღერა უნგარია, აი ისე მომღერლისთვის თუ სიმღერა არ მოდებო, აი ძალიან ძნელია რომ ის შეასრულო, აი გულით, მთელი სულით, მთელი ემოციით, აი ზუსტად ესეთია ისას ყველა დაწერილი სიმღერა თითქმის, რაც მე შემისრულებია და მომღერია ლიასთან ერთად, აი თინასთან ერთად და ან კიდე მაისურაძეების ოჯახთან ერთად, რომლებიც დღეს არ არიან. მე მეტყველო ისას ყველანაირ დიდ დამსახურება რომ თელავში იზას ვინც დაინახავს ყველას უკვეს. ქალბატონი ძალზე ძალიან ბევრია საუბარო, მაგრამ მე მაინც გავახსენებ იმას, როდესაც ეს ქალბატონი პირველად მომწონდა ჩვენთან წინანდალში. მე მაშინ ვიყავი მე7 კლასში და ბავშვები დავიბარა რომ და გვისწავლა ამის სიმღერები. პირველი სიმღერა იყო იზასი თელავზე, რომელიც ჩვენ მიმღერეთ. მას მე იზას სიმღერებს რომ მღერი ვარ და მღერი ვარ. ქალბატონო ისა ძალიან გიყვარხართ, ძალიან გიყვარს თქვენი სიმღერები. ჩვენ კი არა, მთელი თელავი და წინანდალი მღერის თქვენი სიმღერებს. და გისურვებთ პირველ რიგში ჯანმრთელობას, დიდხანს სიცოცხლე და ძალიან ბევრი სიმღერები დაგეწეროთ, რომ ჩვენ ყოველთვის დაგეკრიბოთ თქვენი სიმღერები გამღეროს. ძალიან გიყვარს და ფსიამოვნებს თქვენი სიმღერების სიმღერა. ქალბატონო ისაზე დაასრულა ჩემი ძმები ლაპარაკობ ჯერ პირველ რიგში რო თელავს ქალბატონია და ალამაზებს თელავს როგორც თავისი გარემოებით, ასევე თავისი შემოქმედებით. მე ძალიან მიყვარს ეს შემოქმედება, როგორც მომღერალს, როგორც კომპოზიტორს, თეატრში ძალიან ახუსავარ. მრავალი საღამოს დაკეთებული, ძალიან მრავალი სიმღერა გვაქვს ამგერი, როგორც მე ისე ჩემი სტუდიის მომღერლებს. მე იმიტომ მიყვარს ისა განსაკუთრებულად და გამორჩეული ყველა მისი მელოდია არის გულამდე სულში ჩამოსტომი. ეს არის დიდი ნიჭი, რომელიც ოღონდ დაამაგლა მას ღმერთმა. მე მას ვსურვებ ჯანმრთელობას და ულევ სიხარულს კიდევ მრავალი თელავური ლამაზი სიმღერის მოწმე გაგხატოს. ქალბატონო ისა, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგვეცი საშუალება ჩაგვეწერა თქვენთან ინტერვიუ და ამ ინტერვიუთი თელაველებისთვის გაგვეცნო ის ადამიანი, ვინც იცნობს და ვინც არ იცნობს იმისთვის საშუალება მიგვეცა, რომ გაცნობოდა თელავში არსებობს ესეთი შესანიშნავი ადამიანი, ქალბატონი იზა დოლმაზაშვილი, აქვს შესანიშნავი შემოქმედება, მინდა დაგემშვიდობოთ და ასევე თქვენ გაქვთ საშუალება ჩვენი გადაცემის მეშვეობით მოეფეროთ თელაველებს. მე მინდა ჩემს თელავს და თელავს მოეფეროთ, ჩემს საყვარელ სკოლას, თელავის საზოგადოებას. ძალიან მიყვარხართ გეფერებით და ამიტომ მე თელავს მიუძღვენი სამი სიმღერა თელავზე. Oh,
Oh!